Restoran, fatale restoran. A Kino Teatri, po. Ja, Kino Teatri. Ë, është një projekt. Ka më çvat. Ka më çdo gjë të kapç. Ka më. A sa stura, skop? Do të shoh tarot. Ანუ დოგიციქნებაც 18 აგვისტოს და ეცე ნახე როგორი სიგრილე არის წარმოიდგინე ესეთი ქვემოთ იწვის ყველაფერი 35-38 გრადუსი საკეთებელი არ იყო ახლა კინოთეატრი გაჩდება ეს რაღაც ბავშვებისთვის რაღაცებს ვაკეთებთ ხო? მოიდას ვაკეთებთ ხო? აი გენგები მოძიარება. ეს ესე მოიდას ვაკეთე სადაც არის ახლა ძველი? მარცხენა მხარეს იქნება აი აქეთ. ის აი ეს ახალი. ის გადახდება რაც არის ასფალტის ეს იქნება წვანი მოედანი. რაღაც ჩაბოსასრულებები რაღაცა. აქ ამოდიან ოჯახები ბავშვებით ხო? და თავი ეს არის რომ ბავშვების საღამოს დასაკაებელი კონდეთ რომ ესე მოედანზე თელი თვით თამაშობთ ცოტა კანათი იყოს საღამოს გამოსასვლელი ხო შესაკრები ადგილი ხო ცენტრი კეთდება? დიახ. დაბროსად კეთდება ცენტრი. აა აი აქ კეთდება. არა რაღაც მოედანი ვიკეთდება რა. დიახ, აი აქ კეთდება, ანუ ეს იქნება ამფითეატრის გვერდით იქნება. ხო, ამფითეატრი და მოედანი რომელიც შეკრავს, ხო? დიახ, ფლიანობაში შეკრავს. შიდა გზები კეთდება ხო ყველა? ცენტრალურიზა გაკეთება შეგაგზები მოეჭა. კაი და იმის რა ჩოხატაურის გასაკეთ შემართებელი ჩოხატაურის. უკვე კეთდება იქ. დაწყებულია 13 კილომეტრი. რამდენია დაზიანებულია? 13 კილომეტრი. ხო, უკეთებს და კიდე არის 12 კილომეტრი, რომელსაც უწევს და დაუნთავებს 13 კილომეტრს. მაგრამ ეს არის ორმოების ამოსება? არა, მაგრამ თიანდ გადაკრა? გადაგზავნებ თიანდ. ესე მე ჩოხატაურში არ ქონდა გზა ადა. ეხა ჩოხატაურზე აქ იქნება ძალიან მაგარი გზა, ხო ესეა? ხო, შეიძლება რა მაინტერესებს გურია გამახსენ. მამაჩი გვაქვს? არა აქამდე არის. ხო და ეგ არის რომ ესე იგი 8 წლის წინ თუ 9 წლის წინ იყო ოპოზიციაში ვიყავით ვატარებდით შეხვედრას მამაჩი და მაშინ ყველა დასწიროდა მამაც რომ ძალიან ლამაზი სოფელია ძალიან კაი ხალხი ცხოვრობს. რომ შევარნაძე გაწირაოდოთ გზარი აი ესე გზა იყო მაგრამ სირცხვილია 8 წელი გავიდა იმში და კიდე არა აქვს გზა ჩვენ მთავრობის დროს. სასწრაფოდ პირველ რიგში მამათის გზა გურიაში. ჩაურლის კიდე რამდენიმე სოფელი. თუმცა ბახმაროს გზა საერთოდ ეს თამაშია. ძალიან მაგარი რაღაცა ბახმაროს. ესე იგი აქ მოედანი გაკეთდა, აქ ხალხს ხოდა პრობლემა სახლების დაკანონების და რაღაცა გადაწყვეტა რეგისტრში. ზოგს რაღაცა ძველი ისინი ქონდა რაღაც დოკუმენტები, რაღაცა ერთ გადაწყვეტეს. ინჟინერიობს. სულ რამდენი ათას სახლია? 3000-მდე სახლი არის. 3000 ხო ნუ პატარა პატარა სახლი. ეს არის 3000 ქართული ოჯახი რომელიც დაისვენებს და ზოგი ზოგიში შე რამდენიმე ისვენებს ხოლმე. ასე რომ მაღაზი მეტი. ესეთი ის კურორტი, აი საგანძურია მართლა. ესე გვაქვს მარტო ალბათ ბესტია ბაკურიანი და ეს. ესეთი და ბეშუმი და ნუ ეხლა რაც გაკეთება გოდერც. ესეთი ტიპის კოტეჯები იქნება ფაქტიურად რომელსაც ჩვენ მივჩენთ. მოსახლეობაზე თვითონ მოაწყობენ და გააკეთებენ. ესე არის ხო? აი ეს ესეთი ტიპის აა კოტეჯებსაც კოტეჯებსაც აა ძალიან კაი და მიწები რო აქ დაკარული ეს აფიფალეშებია ხო? დამდე დაიდგა. დამდე დაიდგა ესე. ესე ხალხი რომ ვეღარ იცოდა ჯერ ამოაგზით წელს როდესაც მართლა გზა იქნება ლითი ამ როგორც წავალდე მე ხო ვიცი და აქ იქნება ისეთ განახლებული ყველაფერი აი კოკიტულობენ და უკვე დაინტერესებულები არიან რომ რომელი სახლი არის. ეს ესე გურიას ექნება, ურექსი ახალი ბულვარი და რაც არის ბახმაროვი ექნება. ფლიანჩი ექნება. და მაგარი უნდა ფაქტურად 7-დან 10-მდე ამოდოს. 7:00-დან 7:00-დან ხო? ეს ურეკიდან და. დიახ. ხო შევკრათ ერთ საკურორტო კომპლექსი გაჩნდა გურიაში. გურიას მინერალური წყლებიც აქვს ძალიან მაგარი ყველაფერი ერთად. ამბულატორიაც იქნება? დიახ. აა ამბულატორიაც არა გვაქვს ახლა. აბა არისო. აბა ზაფხულში ხო ვინმე ცუდად რომ გავხდარიყო ვინ იყო? პატარა იყო ცენტრი იყო ზემოთ ძალიან პატარა შენობა იყო და რეალურად ეხა ქიანათი. ესე თანამედროვე სამეცნიერო ცენტრი გვექნება? გზა კაი გვექნება? ძალიან მაგარი. აქ ისეთი თანამედროვე კურორტი გაჩნდება რომ ბევრად უფრო მეტი ხო აი ეს თანამედროვე ინფრასტრუქტურა გჭირდება თავისუფლად. წყალი როგორ არის? წყალი
ალის მოდის რამოდენიმე სათავენ აგლობა არის და წელს ვაპირებთ ლოკალურად რამოდენიმე უბანში რეაბილიტაცია გავაკეთოთ. და რეალურად წარი როგორ მოდის სახლებში? ეს არის დიდი მეტი. გასაგებია სახლებში არის? სახლებში აი თუ გრაფიკით მიდის და რეალურად სახლებში თვითონ შევდეთ რამოდენიმე და შევიდეთ. მაგრამ გარედან მოაქვს შეაქვს? თუ გარედან თუ შინ დაკაპიტალიზო და მაგრამ გრაფიკი როგორ არის? А чёрлеброт гарет полганали цгал. Да, есть полганали. Вот, дикте дакселовать могушаут, ро ყველა сахли იყოს цклит და მე канализация. Да. Шигнит როქა цყალი канализация და ცენტრი მოვაწყოთ. Амис амазе უკეთესია კომფორტული ადგილი არ იქნება, აი ბავშვი ჩამოსაყოთ მართლაც ამოთხერა. წეს მაგათი მისანდროს უნდა უთხრა ბავშვი აქ ჩამოიყოთ. არა, რო ძალიან მაგარია. ფისადან ფის ხო, ჩემი ბაშული დაყვა ფიზიკა რაღაც პრობლემა ჰქონდა. ფიგურულ სიაზე თბილისში დააგერა, მოიყვანს აქ ზაფხულში ძალიან მაგარი ადგილია დასვლა.